იაკობ მოციქულისა წიგნი კათოლიკე, თავი მეოთხე. ვინაი არიან ბრძოლანი და ღილვანი თქვენ შორის? ანუ არა მიერვე გულისთქმათაგან თქვენთა, რომლნი განწყობილ არიან ასვთაშინა თქვენთა, გული გითქვამს და არა გაქოს. კაცს კლავთ და იმრუშებთ და ვერ ძალგიც მიმთხვევათ. ილალვით და იბრძვით და არა გაქოს რამე თუ არა ითხოვთ. ითხოვთ და ვერ მიიღებთ, რამე თუ ბოროტად ითხოვთ. რაითა გულისთქმათა შინა თქვენთა განილინეთ. მეძავნო და მემრუშენო. არა უწყითა რამე თუ სიყვარული სოფლისაი ამის მტერობა არს ღმრთისაი. აწ უკვე რომელსა უნდეს მეგობარ ყოფად ამის სოფლისა, მტერად ღმერთსა აღუდგების. ანუ ჰგონებთა, ვით არ მეტ წუდად იტყვის წიგნი, საშურებელა და სურის სულსა, რომელი დამკვიდრებულ არს ჩვენთანა, უფრო ის მოცემად მადლი ამისთვის იტყვის, ამ პარტავანთა შემოსრავს ღმერთი, ხოლო მდაბალთა მოსცის მადლი. დაემორჩილენით ღმერთსა და წინა აღუდგებით ეშმაკსა და იულტოდეს თქვენგან. მიიახლენით ღმერთსა და მოგიახლნოს თქვენ. განიწმინდენით ხელნი ცოდვილნო და უბიწო ყვენით გულნი ორგულნო. დამდაბლდით და ტიოდეთ და იგლოვდით. სიცილი თქვენი გლოვად გარდაიქეცინ და სიხარული თქვენი მწუხარებად. დამდაბლდით წინაშე უფლისა და აგამაგლნეს თქვენ. ნუ ძვირსა იტყვით ძმანო ჩემნო ურთიერთარს, რომელიც ძვირსა იტყოდის ძმისათვის და განიკითხვიდეს ძმასათვისა, განიკითხავს ჯულსა და სჯის ჯულსა. მოკე თუ სჯულსა სჯი, არა ხარ მყოფელ სჯულისა, არამედ განმკითხველ. ერთი არს სჯულის მდებელი და განმკითხველი, რომელი შემძლებელ არს ცხოვრება და წარწყმიდად. შენ ვინ ხარ, რომელი განიკითხავ მოყვასსა? აწ უკვე თქვენცა, რომელნი ეგე იტყვით დღეს გინა ხვალე წარვიდეთ მას რომელსამე ქალაქსა და დავყოთ მუნ წელიწადი ერთი და ვივაჭროთ და შევიძინოთ, რომელთა ეგე არა იცით ხვალისაი, რამე თუ ვით არი არს ცხოვრებაი თქვენი, ვით არცა კვამლი ხართ, რომელი მცირედ ჟამ ჩან და მერმე განქარდის. ამის წილ, რომელი გიღირს თქვენ თქუმათ, მოკე თუ უფალსა უნდეს და ვცხონდეთ და ვყოთ ესე გინა იგი. ხოლო აწ იქადით სილაღითა თქვენითა, ყოველივე სიქადული ესევით არი ბოროტ არს. რომელმან იცოდეს კეთილი საქმე და არ აქმნეს, ცოდვა არს მისსა.